ასეთი ლამაზი ქვეყანა. აქავე დავძენ, არ ვიცი ახლა შენ, მაგრამ მე უნდა ვთქვა, არ შემიძლია რომ არა ვთქვა, რომ მე ვარ კატეგორიული მოწინააღმდეგე არაბებზე მიწების მიყიდვის და რომ ჩვენს ქვეყანაში აშენდეს 2 მეგაპოლისი არაბების მიერ. აი ჩემი ენაზე ლაპარაკობ თუ უკვე. მე ვიცი გიორგი რომ არაბობა დაასრულა დავით აღმაშენებელმა ბოლოს 1122 წელს აიღო თბილისი 400 წელი ამირა იჯდა თბილისში. ხალხო თქვენ ეს არ მოგიდგენიათ, მე ხა ნარიყალაზე მოგეხსენებათ რომ წინამძღვრის მოვალეობის შემსრულებელი გახლავართ, ხო? მოვალეობის კი წინამძღვარი ხარ. ეხლაც მე ესე ვფიქრობ. ეხლაც რომ მოდიან გიორგი არაბები და სპარსები რომ მოდიან, იცით როგორ გვიყურებენ? ეს ჩვენი კოლონია იყო, ეს ციხე ჩვენია, ნარინკალა, მცირე ციხე. ისტორიამ გამეორება იცის ხალხო. ადრე თუ მოკაუჭებული ხმლებით მოდიოდნენ, ეხლა პირი დაიბანეს, ფული იშოვეს, ნავთობი აღმოაჩინეს და იმ ხრიოკზე ცხოვრება აღარ უნდა და უაზისი უნდათ ეს თბილისი და ბათუმი. გორჯომი. უკასრავად, ხალხო, მე ახლა არ ვიფიქროთ, რომ ვაპირებს რუსთაველზე გზების გადაკეტვას და ამბიონად ვაქციო რუსთაველი, არა, მაგას არ ვაპირებ, ჯვარი მწერია. მაგრამ ხალხო, ვინც აირჩიეთ არსებული ხელისუფლება, მოსთხოვეთ პასუხი, რომ საქართველოს უპაცრავად თქვენი არ არის. საქართველოს არ არის ხელისუფლება არის დაქირავებული ჩვენს მიერ, მე მანდატი მოგეცი, იმიტომ რომ საღვთო საქმე და საეკლესიო და საერო საქმე გააკეთო, ეროვნული საქმე რო გააკეთო. თქვენ წარმოგიდგენიათ, ეხლა ეს 2 მეგაპოლისი დაახლოებით თელავის ხელა ქალაქები რო აღმოცენდება, რა მოყვება ამას მერე? ეხლა არ მითხრათ, ვაი შენ არიცი მამაო და აქ ქართველები იმუშაობენ და იცით რა ფასები იქნება იმ მაღაზიებში და ის კვადრატული რამდენად გაიყიდება? მერე გოჭები თვითონ მრავლდებიან და ჩვენი შვილები იქ მოსამსახურეები უნდა იყვნენ და ლაქიები, მეხინკლეები, მოცეკვავეები და ასე შემდეგ. გევედრებით ძვირფასო ხელისუფლებაა. მე არ ამირჩევი ხართ, მაგრამ ხალხმა აგირჩიათ, ხო? არ ვიძახი გაყალბდა, მე ხო არ ვიძახი რომ გაყალბდა, არ ვიძახი. არ ვიცი, შეიძლება გაყალბდა კიდეც, მაგრამ არ გაყალბებულა თქვა. მაგრამ ქართველმა ხალხმა მოგაეჭა თქვენ მართლობის დაქირავებულები ხართ თქვენ ჩვენი უფროსები კი არა ხართ, კაცო. ჩვენ ვიქირავეთ ხელისუფლება. ხო და დამქირავებული შუაზე უნდა დადიოდეს და მისი ინტერესები უნდა გაატაროს, ხო? ასეა. კი ბატონო. კიდევ ვიმეორე პოლიტიკაში არ გადავდივარ, მაგრამ უკასრავად რა, ნარიყალა და აგერ კრწანისი ძალიან ახლოს არის, ხო? და ბათუმი ისედაც რა ბომბია, ხო იცით, კარგად ყარსის ხელშეკრულებას ვადა გაუვიდა და რითი გვიკავია კიდე ღმერთმა იცის რა და ეხლა კიდე იქ ახალი მუსლიმანური კერის გაჩენა რას წარმოიდგენს? გეხვეწებით ადამიანებო, თქვენ ხო სულ არ იქნებით სათავეში და თქვენმა შვილებმა ამ ქვეყანაში ხო უნდა იცხოვრონ რა? ძალიან ცუდად დაასრულებთ თუ ეს ყველაფერი. მე ვიცი რომ ქართველი ხალხი ამას არ ჩაყლაპავს. ისე კი არა ასე რაღაცა ვიღაცების დაფინანსებულები რომ გამოდიან და დროშებს რო იქნებენ. სერიოზულად გამოვა ხალხი, იმიტომ რომ ჩვენ დავკარგავთ თბილისს როგორც ქართულ ქალაქს და დავკარგავთ ბათუმს როგორც ქართულ ქალაქს. და ეს არ უნდა მოხდეს. ბორჯომშიც გაიგო. რამდენი მეჩეთი აშენდება, თქვენ წარმოგიდგენიათ, კაცო? უკვე აი წარმოიდგინეთ რა. ბათუმში რამდენი მეჩეთია, იცი, მაგრამ მაინც კიდე გარეთ ლოცულობენ, რომ კიდე უნდათ, რომ ინგლისელები გონს მოვიდნენ, გამოდიან უკვე და ნახერამხელა გაფიცვებს აკეთებენ. კათედრალის ეზოში ლოცულობენ, რომ იქ უნდათ, რომ ჯერის ხო ისედაც ანგლიკანები ვინ არიან და წარმოშობა აქვთ, იცით კარგად, მაგრამ ისიც არ ყოფნით, რომ გაამუსლიმანეს ლონდონი და ახლა ცენტრალურ კათედრალთან მიდიან, იჩვექებენ და იქ ლოცულობენ. არ ვიცი, მე გთხოვთ, მე ვილოცებ, ვიშრომოთ. ხმა მოვიღოთ ხალხო, რომ ეს არ მოხდეს რა. ეს არ დაუშვათ, ჩემო კარგებო. მე როგორც ქართველი მართლმადიდებელი ვითხოვ ამას. რომ ქართველი ხალხი გამოვა, აუცილებლად გამოვა, ძალიან კორექტულად, ძალიან სამართლიანად და მოითხოვს, რომ საქართველოს მიწებს, რომელსაც ოდითგანვე ფლობდნენ არაბები, ირანელები და კიდევ მრავალი ურჯულო, ჩვენი ხელით გადავცემთ, გავყიდით ღვთისმშობლის წილხვედრ მიწას. გეხვეწებით, ეს არ გააკეთოთ, თორე ძალიან ცუდი რაღაცები მოხდება. მეც აღარ ვიტყვი არაფერს, არ ვიმუქრები, არ ვაანონსებ არაფერს. მე ვარ ქართველი მართლმადიდებელი მღვდელი, უკვე წლებია ნარიყალაზე
მოვაწეობ და მე ვხედავ ტურისტების თვალებში, ესე ჩალმებით რო დადიან და პირბადებით, რამხელა სივერაგე ჩანს იმათ თვალებში, რომ ისინი რო ხედავენ ნარიყალას, მათ იციან ძალიან კარგად, ნარიყალა რამდენი ხანი იყო ამირას ხელში და ყოველივე ახალი, კარგად დავიწყებული ძველია. ეს კარგად მოგესწენებათ. ყოველივე ახალი, კარგად დავიწყებული ძველია და ამაზე საერომაც და სასულიერომაც ხმა უნდა ამოიღოთ. მშვიდობიანად რა თქმა უნდა. თან მამო ყველაზე ცუდი რა არის, რომ ჩვენ ვართ ისეთი ცოდვების პატრონები, რომ ეს შეიძლება ჩვენს დაიშვას. აი ამათი გაბატონება, ოღონდ მართლა მამო. შენ შეიგუები გიორგი მაგას? ამას არ შევეგუები, მაგრამ ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვას მამაო და უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად ერთობლივად, რაღაცნაირად მოვთხოვთ, იმიტომ რომ ისო რაღაცა დღეს რო ესე ხდება, ესე არ შეიძლება, იმიტომ რომ რატო იცით მამაო, აი რატო ხდება ესე რომ მე ხო კარგად ვარ, მე ხო თბილად ვარ, მე ხო არ ვარ პატიმარი, მე არ ვარ ემიგრანტი, მე არ ვარ მეუფე სერაფიმე, ეგერ მეუფე სერაფიმს მოვიდა, მე რა მომივიდა, ხო? აი ეს გულის გაციება მომო აი ამაზე ზურგის ქცევა იწევს მე ამას ამისთან ადამიანი მოგვიყალი და ის არ ქვია წამოიყვანე და ის არ ქვია იქ დაასა რუსთაველის კინო რუსთაველში სადაც რა ვიცი მთელი ელიტა იზდებოდა არაბები შევლენ და დაზრალი ყოფილა იცი შენ ხო წარმოიდგინეთ ადრე დაზარი ყოფილა მან რო გაივლიდნენ ადამიანი პირჯვარს იწევდნენ და დღეს იქნება ის არა ქვია როგორც თავრობის სასახლეზე იყო რუსული ტაძარი ისე მან ყოფილა ადრე ტაძარი ნატაძრალია ფაქტიურად რა და ეხლა იქ ოფისი გააკეთონ არაბებმა ისტორია მეორდება გიორგი რა და ოღონდ იცოდეთ სულ ყველამ ჩემო კარგებო რა რომ არაბობას მოყვა დიდგორი მე მგონი ეს იქნება ქართველი ერის გამოღვიძების დასაწყისი ალბათ რა ოღონდ არ გვინდა კიდევ ვიმეორებ სისხლის ზღვრა არ გვინდა ჩხუბი და აურზაური და წავიდნენ სხვაგან იყიდონ მაგრამ არა იციან ძალიან კარგად იციან ბოროტმა იცის მამაო რომ ღვთისმშობლის ჩაბარებული მას როგორ იმას არ მოგედგენიათ 200 საუკუნე მონღოლები 400 საუკუნე 4 საუკუნე არაბები ხალხო და დავითმა ბოლოს აიღო თბილისი აიღო ბოლოს იმიტომ რომ ისეთი ფეს გადგმული იყო იქ უკვე რომ აკრძალა ისით რომ ღორის დაკვლას გზალავდა ძალიან შეგნებულად უდგებოდა იქაურ მოსახლეობას ჩვენ ხო მათნაირები არა ვართ არა რომ მუსლი გაევლოს უყველასთვის ხო მაგრამ ავიცი საქართველოს ამას უკვე ვეღარ დაიტევს ვეღარ ჩაყლაპავს ვეღარ გადაიტანს იმიტომ რომ ჩვენ შვიდობიანად აღვიგვებით პირისაგან მიწისა და ვინც დავჭირ ისინი სწავლთ ალბათ საქართველოსდან იმიტომ რომ ეს აღარ იქნება საქართველოს ხო ну იყოფინ ერთმა დაგვიფარო შემოკარგებო ვისაც ხელეწიფება დროზე შევაჩეროთ ეს პროექტი სანამ ძალიან სერიოზული უთანხმოება მოხდება ეს არის ჩემი არა რაღაც ეკლესიის პოზიცია ჩემი რიგითი მართლმადიდებელი მოქალაქის პოზიცია ამორჩევლის თუმცა არ ამირჩევია მე არსებობა არ ამირჩევია აქაც ვიტყვი რომ ოცნება ძალიან შორს არის ქრისტიანობიდან ქრისტიანობა სხვა რამეს გადაგებს ოცნება სხვა რამე არის ხო მაგრამ არ ვერავი პოლიტიკაში მაგრამ ღვთისმშობლის წილვად მიწას არ დაუთმობთ არაბებს და სხვა ურჯულო ადამიანებს მე ხაზგასმით აღვნიშნავ ამას რა ეს იცოდეს ყველამ რომ მე ვიცი რომ ქუძე კაცი გამოვა და საქართველოს დადგება ფეხზე და მივხვდებით ალბათ საბოლოოდ რომ ამდენის მოთმენა უკვე ზედმეტი იქნება ჩვენი მხრიდან შვიდობიანად ჯობია რომ ეს ყველაფერი უკან წაიღონ და ბევრჯერ ყოფილა ხალხის უკმაყოფილება და თავრობას ეს გაუთვალისწინებია გიორგი მადლობა ღმერთს და აქაც ჯობია რომ ახლა ორი კომპანიის გაბრაზება ჯობია ვიდრე მოხდეს ბახტრიონის აჯანყება ეს არის ჩემი პირადი აზრი შეიძლება ვცდები და მე გადავამეტე და შეიძლება ეს ყველაფერი კეთდება საქართველოს კეთილდღეობისთვის შეიძლება ეს ყველაფერი კეთდება იმიტომ რომ ემიგრანტები დაბრუნდნენ და ივერია გაფწყინდეს შეიძლება ასეც არის და მე ვერ ხედავ არა ვარ პოლიტიკოსი მაგრამ რაღაცა არ ამგონია გიორგი რომ ეს საქართველოსთვის კარგი იყოს შეიძლება რომელიღაცა ოლიგარქებმა ჯიბე გაისქელონ მაგრამ არა არ იქნება ეს არ მოხდება ეს თუ მოხდა საქართველოს უკვე მომავალი აღარ ექნება ნამდვილად ძალიან გული მტკივა და მაპატიე რომ ამდენი ვისაუბრე რასამ ხო პირიქით რასამ მე ფიქრობ რომ ეხლა ვამბობ ქართველი ერის აზრს გადმოვცე და მე პირდაპირ გეტყვით